ანა, როგორ შეაფასებთ გაეროს გენერალური ასამბლეის 67 სესიაზე პრეზიდენტ სააკაშვილის გამოსვლას? საქართველოს პრეზიდენტმა პირველ რიგში თუ შევხედავთ ძალიან ცოტა დრო დაუთმო თვითონ საქართველოს შიდა მოვლენების განხილვას. მისი გამოსვლა ძირითადად კონცენტრირებული იყო რიტორიკაზე, მსოფლიოში თავისუფლების გავრცელებაზე, ღია საზოგადოების ჩამოყალიბების აუცილებლობაზე, რევოლუციებზე ტუნისში თუ ჩრდილოეთ აფრიკაში და მხოლოდ პატარა ეპიზოდი დაეთმო საქართველოს მოსალოდნელ არჩევნებს და ამავე დროს იმ საფრთხეს, რომელიც მის თვალში საქართველოს ემუქრება და ეს არის წარსულში დაბრუნება ისევ და ისევ რუსეთის მხრიდან მოსალოდნელი აგრესიის საშუალებით. თავისთავად ეს ერთი ფაქტორია. თვითონ იმ მონაკვეთში, რომელშიც მან ისაუბრა საქართველოზე, რა თქმა უნდა, პრეზიდენტმა როგორც მოსალოდნელი იყო მისგან დაამახინჯა ძალიან ბევრი ფაქტი. პრობლემა იმაშია, რომ საქართველოს პრეზიდენტს როგორც ჩანს, ან მას ვინც უწერს პრეზიდენტს გამოსვლებს, როგორც ჩანს, გონია, რომ ეს ტყუილები, რომელსაც იგი აქტიურად იყენებს გამოსვლებში, ან ვინმეს ყურადღებისგან გამორჩება, ან უბრალოდ მას ის აუდიტორია მარტივად დაიჯერებს. მაგალითად, საქართველოს პრეზიდენტმა თქვა ესეთი გასაოცარი რამ, რომ თითქოს და ევროკავშირის მიხედვით საქართველო არის ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა ევროპაში. ეს უკვე იმდენად სიყალბის ისეთი ხარისხია, რომ უკვე სასაცილოდაც არის მე მგონი ამის გამეორება. მაგრამ რაც მთავარია, ჩვენ უკვე ვნახეთ, რამდენიმე დღის წინ გამოვიდა განცხადება EUTHOS-გან თუ არ ვცდები, ასევე რამდენიმე განცხადება, რომელიც გაკეთდა კონკრეტულად ციხეში წამებებთან დაკავშირებით. ჩვენ ვხედავთ, რომ საერთაშორისო საზოგადოება უკვე აღარ ჯერდება იმ ტყუილებს, რომელსაც მიხეილ სააკაშვილი საერთაშორისო აუდიტორიის და შიდა აუდიტორიის წინაშე იგონებს. პრეზიდენტმა აღნიშნა თავის გამოსვლაში, რომ საქართველოში დემოკრატია გაიმარჯვებს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ეს არჩევნები დარჩება ქართულ პროცესად. თუ შეგიძლიათ, რომ შეაფასოთ მისი ეს ფრაზა, რას გულისხმობდა პრეზიდენტი? ის გულისხმობს თუ არა ამ შემთხვევაში რუსეთის საფრთხეს? თავისთავად მან უდიდესი ყურადღება გაამახვილა სწორედ რუსეთის მხრიდან მოსალოდნელ საფრთხეზე. ეს გამოსვლა ამ მხრივ ძალიან გავდა, პრინციპში ნაკლებად განსხვავდებოდა იმ რიტორიკისგან, რასაც ვისმენ საქართველოს პრეზიდენტისგან ბოლო წლების განმავლობაში, ეს ერთი და იგივე საუბარი რუსეთიდან მომავალ საფრთხეზე და ამავე დროს უნარობა თუ სურვილის არ ჰქონდა, რომ რეალურად პრაგმატულად გადაიჭრეს ქვეყნის წინაშე მდგარი გამოწვევები და მათ შორის ის უდიდესი უკმაყოფილება, რომელიც საქართველოში დღეს არსებობს. თავის გამოსვლაში პრეზიდენტმა ისაუბრა სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში მომხდარ ინციდენტზეც. მან დიდი დრო დაუთმო ამ ინციდენტის შეფასებასაც და აღნიშნა, რომ საქართველოს ხელისუფლებამ გაატარა ყველა ის ნაბიჯი და ღონისძიება, რასაც გაატარებდა ნებისმიერი დემოკრატიული ქვეყანა. ეთანხმებით თუ არა პრეზიდენტს ამ შეფასებაში? რა თქმა უნდა, მე მას არ ვეთანხმები. რა თქმა უნდა, ერთი ჩვეულებრივი ადამიანი და პლუს ამას თუ ავიღებთ იურისტ, რომელმაც იცის როგორ უნდა მიუძღოს ფაქტების შესწავლას, ჩვენ ვიცით, რომ ეს წამება ყოველთვის ხდება გარკვეული სისტემური იერარქიის ფარგლებში. ჩვენ დღეს და ის კომისია, რომელიც ჩემი აზრით ჩვენ თვითონ უნდა შექმნათ, არ უნდა დაველოდოთ არავითარ ხელისუფლების მიერ ხელდასცმას, ჩვენ საქართველოს საზოგადოებამ უნდა დაიწყოს ჩაძიება და საზოგადოება პირებმა საქმეში უნდა თავსოთ კითხვა. ამ ვერტიკალურ იერარქიაში სად წყდებოდა ჯაჭვი და ამ იერარქიის რომელ საფეხურზე ხდებოდა ინფორმაციის მიწოდება. მე ვფიქრობ, რომ სამსახურიდან გადადგომა ეს არის მინიმალური, რაც შეიძლება ქნას სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის ყველა ხელმძღვანელმა, რომელიც უკანასკნელ წლებში იყო მაგ პოზიციაზე და მათ შორის არის დიმიტრი შაშკინი, მაგრამ გადადგომა და ბოდიშის მოხდა ამ პირობებში, რა თქმა უნდა, საკმარისი არ არის. ადრე თუ გვიან ჩვენ ნახავთ, მე ამაში დარწმუნებული ვარ, საკმარისად ვიცი მსოფლიო ისტორია, ჩვენ ნახავთ ამ პირების მიცემა სისხლის სამართლებრივ პასუხისგებაში, ჩვენი თავობა ამას მოესწრება. და კიდევ ერთი, მაშინ როდესაც ბატონი პრეზიდენტი გამოდიოდა სიტყვით, დარბაზში ხალხი არ იყო. თითქმის ნახევრად სარიელ დარბაზში გამოდიოდა ის სიტყვით. რატომ მოხდა ასე, თქვენ როგორ ფიქრობთ? თავისთავად მე რომ ვუსმინი ამ გამოსვლას და რამდენად დაუთმო ყურადღება საქართველოს პრეზიდენტმა მსოფლიოს სხვა რეგიონებში, მათ შორის რუსეთში მიმდინარე დემოკრატიულ
არადემოკრატიულ პროცესებს და მე მივხვდი რომ ამ გამოსვლიდან ნამდვილად არაფერი არ იქნებოდა საინტერესო დამსწრე საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ეს იგივეა როგორც მოგესმინა ლექცია ლიბიის ყოფილი პრეზიდენტის კადაფის ლექცია იმაზე თუ რაც უდათ არის საქმე უცხოეთში მაშინ როდესაც იგი დაკავებული იყო დემონსტრაციების სისხლიანად ჩახშობით. არა თავისთავად ადამიანები, განსაკუთრებით ის ადამიანები, რომლებიც სხედან იმ დარბაზში, ესენი თვითონ პოლიტიკოსები არიან და ნანახი აქვთ ის, თუ ავტორიტარი ლიდერები როგორ ლაპარაკობენ ავტორიტარიზმზე, როგორც პრობლემაზე. საქართველოს პრეზიდენტმა თვითონ თქვა, რომ ავტორიტარიზმის ავტოკრატის მახასიათებელი ნიშანი არის შიში. გავიხსენოთ, როგორ გამოვიდა საქართველოს პრეზიდენტი გაეროს შენობიდან და სასტრაფოდ დაემალა იქ დიასპორის უკმაყოფილებას და ქართული დიასპორის გამართულ დემონსტრაციას. საქართველოს პრეზიდენტმა, როდესაც თქვა, რომ ავტოკრატის მახასიათებელი ნიშანი შიშია, ეს თქვა საკუთარი გამოცდილებიდან. ის, ვისაც ოდნავ მაინც აქვს გამოცდილება პოლიტიკაში და გამოცდილება აქვს ასეთ ლიდერებთან შეხებაში, მარტივად მიხვდებოდა, რომ ჩვენ გვაქვს შეხება ლიდერთან, რომელიც დაკარგულია, რომელსაც არ აქვს მოძებნილი პრაგმატული და ამავე დროს ის გამოსავალი, რომელიც საერთაშორისო საზოგადოებისათვის იქნებოდა მიღებული იმ კრიზისიდან, რომელიც მას აქვს თვალწინ და ამიტომ მზად არის ილაპარაკოს მხოლოდ და მხოლოდ რიტორიკულად რაღაც იდეალებზე, რომელსაც იგი პრაქტიკაში ფაქტია, რომ ვერც ახორციელებს. დიდი მადლობა იმისთვის, რომ თქვენი დრო დაგვითმეთ.